გადარჩინა მამაშვილმა ჩარგლის სკოლა დახურვას. მოგესალმებით. Ზუსტად 3 წლის წინ ჩარგალი ერთმა ოჯახმა დატოვა, რომლის რამდენიმე წევრი იქ არსებული ერთადერთი სკოლის მოსწავლე იყო და ამით პრაქტიკულად სკოლა დახურვის ფაქტის წინაშე დადგა. სწორედ ამ დროს მეუფე მიქაელის ინიციატივითა და თაოსნობით დეკანოზმა ლაზარე ივანიაშვილმა თბილისიდან ჩარგალში საცხოვრებლად გადასვლა გადაწყვიტა. მაშინ ერთადერთი მოსწავლე სალომე ივანიაშვილი გახდა, დღეს კი სკოლას სულ 3, ერთი პირველ კლასელი, მე-6 და მე-8 კლასელი ჰყავს. ჯერ კიდევ 1970 წელს ამ სასწავლო დაწესებულებას 50-მდე მოსწავლე ჰყავდა, ხოლო 2020 წელს მხოლოდ 1. როგორც ადგილობრივები გვიყვებიან, ჩარგალი ფაქტობრივად დაცლის პირას არის, 15-მდე ოჯახია მხოლოდ შემორჩენილი და ეს ოჯახები შემოიკრიბა მამა ლაზარემ მრევლად გააერთიანა და მათი დახმარებით აღადგენს ძველ მიტოვებულ მივიწყებულ საფლავებს, რომლებსაც ახლა უკვე პატრონი ჰყავს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რეპორტაჟი, რომელიც მოგვიმზადე, დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო მასალა ელოდება მაყურებელს. ზამთარია. ჩარგლის ხეობა თოვლმა დაფარა. მისტიკურ გზას მასწავლებელი და მისი ქალიშვილი ზურგზე მოკიდებული ჩანთით, ფეხით მიუყვებიან. აბა, დაიწყე მამა ჩვენა. და ასე, ჩუმი ლოცვით გრძელდება გზა სოფლის ერთადერთ სკოლამდე. გაყინულ კედლებში სევდანარევი სიცარიელია. სულ 3 მოსწავლე. საგაკვეთილო პროცესი ინდივიდუალური. თითქმის დაცარიელებულ ვაჟას სამშობლოში სკოლა დახურვის რეალური საფრთხის წინაშე დადგა. სკოლის დახურვა შეიძლებოდა. ეს იყო მთავარი პირობა რა. სკოლა რო არ იყოს, სოფელი ჩაკვდება. ბავშვი სოფელში აღარ იდგეს, თელი 9 თვე და თითვე. ის სოფელი აღარ ერქნება. არ დამჭირებია არის დამტკიცება. თვითონ სალამე თვითონ მიხვდა რომ აქ უნდა ესწავლა. ჩემი მოგლეც თვითონვე მიხვდა რომ აქ იყო ჩვენი ადგილი. ბევრი არ უფიქრია, გადაწყვეტილება თავიდანვე მიღებული ჰქონდა. ოჯახი დედაქალაქიდან ჩარგალში გადმოიყვანა. მოსწავლის გარეშე დარჩენილი სკოლა გადარჩა. მადლობა ღმერთს, რომ მე სკოლაში ივერი დაბრუნდა. სალამეს კაცი მიხავდა. მე მადლობა ღმერთს, რომ ჩემი კაცი პატარა ანდრია, ჩემი თიკაროსანი. შოლება აქ მოიყვანეს, მიუხედავად იმისა, რომ არჩევანი ჰქონდათ, მაგრამ აქ მოიყვანეს სკოლაში. ეხლა უკვე სამი კიდე ერთობია, კიდე თამაშობენ. თქონდა ბავშვები რა არ იყვნენ, მაინც ვიწყენდი ხოლმე, მაგრამ მასწავლებლები მართვდნენ შეძლებს დაგვარად. მეორე სემესტრში უკვე დამემატა ივერი ივანიაშვილი, წელს პირველ კლასელი ჩემი მეგობარი ანდრია სტიქროსანი დაგვემატა სკოლაში და 3 ხან სტადიონზე ვართ, ხან სად. თავის დროზე ისიც წავიდა. ისწავლა, მერე დაბრუნდა და მიხვდა, რომ მისი ადგილი აქ იყო. აქ უნდა ემსახურა. აი როგორც შენც არის შენი სამშობლო, ყველაზე გემი და ყველაზე ლამაზი. ისე ჩემც არის ჩემი სამშობლო. ჩვენ ეს არის ჩარგალია ჩვენი რა. აქედან იწყება ჩემი საქართველო, ეგ არის. ჩვენ გასაკეთებელი გავაკეთეთ რა. მაშინ ვეღარც ალბათ ვერც ვიმსახურებთ. უკვე ნამუსი აღარ მეყოფოდა რომ ვიმსახურა. იმიტომ ჩემში სქესალა სკოლა დახურული იყო. ეს არის სოფლის ძირის გამოთხრა. დაჭირვებაც გამოიარა, უხელფაზოდ დიდხანს იმუშავა. უკან რომ მოიხედავს, ამ გზას მაინც გაივლიდა. შეიძლება ამედი იყოს რთული, მაგრამ რთული არ არის ცხოვრება. სამაგეროთ ხალხია კარგი, ბუნებაა კარგი, შვიდი გარემო არის. აქ დაბადებული გაზრდილი ვარ და ჩემი გარემოა, ჩემი ხალხია. აქ სახურება კიდე ერთი აი, მადლი რა. წყალობა ჩემი. რომელსაც არ ვიმსახურებ. თუ გინდა ნამდვილი ჩარგალი დაინახო, ტაძარში უნდა ახვიდე. ხვდები რომ სიტყვებს თავს ვერ მოუყრი, ეს უბრალოდ უნდა ნახო. მამა ლაზარე ყველაფერს სიყვარულით უვლის. სულ საქმეშია, დაუღალავია. ამისადაც ნამარხი დაუკვირდით. 8 წელია მორჩილებაშია. მეუფის დახმარებით უძველეს ეკლესიაში წირვა-ლოცვა აღადგინა. ტაძარს მრევლი დაუბრუნდა. პატრიარქის ლოცვა კურთხევი და მეუფის ხელი შეწყობით ვიწყებთ ეკლესიის გალამაზებას. ამიტომ გაზაფხულზე ამ ტაძართან ბევრი რამე გაკეთდება.
ბევრი დარჩა ფურცლებზე, მაგრამ ამბად მოსმენილს სხვა ხიბლი აქვს. თუ ამ ტაძარში ერთხელ მაინც მოხვდებით, აუცილებლად მოგიყვებათ ამბებს გმირებზე. ჩვენ ახლა ვიყოფებით მიხა ხელაშვილის საფლავზე, ეროვნული გემირის, კაკუცა ჩოლოყაშვილის მებრძოლის, თანამებრძოლის, მშაველი კაცის, პოეტის. მიხა 25 წლის ასაკში მოკლეს ღალატით, ისე ფშავლება სამწუხაროდ. დაგიდეს ხელზე, გუდარი, დუშეთში. და შემდეგ მისმა და მოიპარა და აქ დიდი საფლავი იყო და დიდი საფლავზე ჩვენ დავარხევნა. ლექსის შეინახა ხალხმა და საფლავიც აღადგინა. საყვარელ ეკლესიაში მეტი დრო აქვს ფიქრისთვის. ფიქრები ღმერთზე, სამშობლოზე, გმირებზე. მუდრი 4 წელი ბავშვი დავდირო ჩარგასში და ბავშვი დაიფოთეს. ეგაც ჩივდით სურვილი. რა ანდრიას დახავდეს, ძალებესაც დადმახავდეს, უფლისნებით. გამრავლების ფშავის ხოზე გამრავლდეს ბავშვი. მიხა საფლავის ერთგული მცველი სულ მოლოდინშია. სჯერა და ელოდება, რომ ერთ დღეს ტაძარს მრევლი, სკოლას მოსწავლეები, სოფელს ხალხი შეემატება. იქამდე იქნება ლაზარე ივანიაშვილი, ლაზარე მასწავლებელი და მამა ლაზარე.